შენი გონება ეს არის ყველაზე ძლიერი ენერგეტიკული მაგნიტი სამყაროში. ყველა აზრი, გრძნობა და წარმოდგენა, რომელსაც ყოველდღიურად ატარებ, ქმნის ვიბრაციას, რომელიც ან იზიდავს, ან განაგდებს მოვლენებს შენი ცხოვრებიდან. ჩვენში მოქმედებს სამყაროს კანონი, რომელიც უხილავად, მაგრამ მუდმივად მუშაობს. და ეს კანონია: მსგავსი იზიდავს მსგავსს. როდესაც ფიქრობ სიყვარულზე, მადლიერებასა და წარმატებაზე, შენი ენერგია იწყებს სწორედ ამ სიხშირეების გამოშვებას. და სამყარო გიბრუნებს იმავე ხარისხს ადამიანების, სიტუაციებისა და შესაძლებლობების სახით. მაგრამ როგორ მოვიზიდოთ სასურველი მოვლენები? პირველი ნაბიჯი. შეგნებულად აირჩიე აზრები. ყოველი დილა დაიწყე შეკითხვის დასმით საკუთარი თავისადმი. რას ვგრძნობ დღეს? რა ენერგიას ვქმნი? როცა შენს ცხოვრებაში ჩნდება შიში, ეჭვი ან ტკივილი, ნუ შეებრძოლები. უბრალოდ აღიარე და შეცვალე მათზე შენი რეაქცია. შეარჩიე აზრები, რომლებიც შეესაბამება იმ ცხოვრებას, რომლის შექმნაც გსურს. მეორე ნაბიჯი. გააღვიძე შენში ემოცია. შენ ვერ მოიზიდავ სასურველ მოვლენას მხოლოდ აზრით, საჭიროა გრძნობაც. თუ გინდა უყვარდე, იგრძენი სიყვარული შენში. თუ გინდა წარმატება, იგრძენი თითქოს უკვე მიაღწიე მას. გონება უნდა გაერთიანდეს გულთან, რადგან ემოცია არის ის ენერგია, რომელიც სამყაროს სიგნალს უგზავნის. მესამე ნაბიჯი. გაანთავისუფლე კონტროლი. ნუ შეეცდები ყველაფრის მექანიკურად დაგეგმვას. დაუთმე ადგილი სამყაროს სიბრძნეს. ის უკეთ ხედავს გზას, ვიდრე შენი გონება. და ეს შენი მიზნები გახდეს სინქრონული სამყაროს ნაკადთან. და ბოლოს, მადლიერება. როცა მადლიერებას გრძნობ, შენი გონების მაგნიტი ყველაზე ძლიერ ვიბრაციაზე გადადის. მადლიერება ნიშნავს, რომ შენ უკვე ხარ იმ რეალობაში, რომლის შექმნასაც ცდილობ. და ამ დროს სამყარო გეუბნება: აი, რაც გსურდა, შენ უკვე მზად ხარ ამის მისაღებად. შენი გონება ქმნის სამყაროს, რომელშიც ცხოვრობ. იცხოვრე ისე, თითქოს უკვე გაქვს ყველაფერი და სულ მალე რეალობაც დაგეწევა. სინამდვილეში უკვე გაქვს ყველაფერი, რადგან ადამიანის გონება ვერ იფიქრებს იმას, რაც ბუნებაში არ არსებობს. რადგან ფიქრობ სასურველ რეალობაზე, ესე იგი ეს უკვე გაქვს. შენ ხარ ენერგიის მაგნიტი, სიყვარული, სინათლე და განუსაზღვრელი შესაძლებლობა. გისურვებ სასურველი რეალობის შექმნას და უსაზღრო ბედნიერებას. მეგობრებო, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ვიდეო. მოდით ერთად გავავრცელოთ სინათლე და სიყვარული დედამიწაზე. დიდი მადლობა.